ეთერში რუბრიკა რა სტორია კი ან არა ჩვენი სტუმარი გახლავთ გია სურამელაშვილი ოდესმე დაგილომბარდებია რამე შენი სამკაულებიდან კი შენ სამკაულებში ბიჟუტერია თუ არის კი კეიფის დროს სასმელს იპარავ იშვიათად თამადა სულს მე ხოლმე კი სადმე ოჯახში სტუმრად ყოფნისას მოგიმიზეზებია თუ არა ცუდად ყოფნა იმის გამო რომ იქ საჭმელს ვერ შეჭამდიან უბრალოდ იქ არიყო ის სიტუაცია როგორც შენ გინდოდა გითქვამს თუ არა ტყუილი მაშინ როცა სიმართლე ყველა მიცოდა ამ დონის ადამიანი არა ვარ არავინ არის ეს ჩემი სიმართლე და ტყუილი მე თუ ვიტყვი ესე ალბათ დღეს აქ მოსვლა გეზარებოდა და ხათრით მოხვედი არა. ნაბახუს ძალიან მინდა და შეინახვა. მეც. ნაბახუსებზე წინა დღეს ღვინის დამძალებლისთვის თუ გიგინებია. თუ გამწარებულ ხარ მასზე? არა, ვინ დამძალე, ვინ გაბედავს? ვერა ხო? სანამ ფოტოს ატვირთავ, ამუშავებ თუ არა? არა, არა. ლაიქების გამო თუ აგიტვირთავს თამამი ფოტო შენს Facebook გვერდზე? სუმკიდია. ქონია თუ არა რომანი ანგარების გამო? მეგობრობა ანგარების გამო? აჰა. არა. ბრაზობ თუ არა შენზე გავრცელებულ ჭორებზე? არა. სიტყვა რომელსაც ხშირად იყენებ გაბრაზებულზე? შენ